რელიგია უნდა იყოს ადამიანის თავისუფალი არჩევანი, ხო? მარტივია. რომ აი თუ უნდა გაყვება, არ უნდა არ გაყვება. რელიქვია შეიძლება ვერ ვუწოდოთ ამას, რომ თავიდან თავას გადაეცეს და იცი რა სათუთად შევინახოთ და ეს არ არის. მე ვარ ირმა აბაშიძე. დავიბადე ხულოს რაიონის სოფელ ოქროაშვილებში. ცხოვრობ თბილისში. ცდილობ ჩვენს სტუდენტებს ჩვენი რელიგია შევასწავლო. პირველად როცა თავზე დავიფარე, ვიყავი 20 წლის. თავიდან რა თქმა უნდა ის მარტივი არაა გადაწყვეტილება მიიღო, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ. შეიძლება უხეშად გამოვიდეს, მაგრამ აქ ძალიან უხეშად უყურებენ ჩვენს რელიგიას. პირველ ის რაც თავში აზრად მოსწით, თავსაფრიანი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს ქართველი. ფილიში ბავშვს ასეირნები, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის და ყველგან მაფარია, გამლელმა მკითხა, რომ სადაური ხარო, მეთქი ქართველი ვარ და მუსლიმი ხარო, მეთქი კი, რა თქმა უნდა, ვარ მუსლიმი, არ გინდა რომ ქრისტიანი გახდეო, ჩვენი წინაპრებიო იყვნენ ქრისტიანებიო. თუ ეგრე გავუყვებით, ჩვენი პაპები და წინაპრები თუ იყვნენ ქრისტიანები, მაშინ იმის წინაპრები და პაპები უკვე ქართველი მცემლები იყვნენ, ცეცხლთაყვანის მცემლები იყვნენ. ესე რომ გავუყვეთ მამაპაპის რელიგიას, კარგს არაფერს არ მოგვიტანს. ესე რომ აქედან გამომდინარე, მინდა რომ ხალხმა აი გაერკვეს იმაში, რომ ეს არის სულ საკუთარი ინდივიდუალური არჩევანი, რომ მე ვარ ეს და პატივი მეცი. როგორც კი რელიგიაში ჩავურმავდი, ვისწავლე, რომ ეს ქალს უნდა ეფაროს. აქ თავისუფლებაა, იმიტომ რომ შენი გადაწყვეტილებაა, შენი სურვილია, რომ უნდა ეფაროს. დღეს ის დრო არა, რომ ვიღაცამ იცი რა, ხელით მიგითითოს, ეს უნდა გააკეთო. რელიგიაში პირდაპირ გეუბნება, სწორი გზა ნათლადა წარმოსახული ცდომილებისგან, დანარჩენი შენ თვითონ უნდა გადაწყვეტო და გინდა ატარე, არ გინდა არ ატარე. ხშირად ისმის, რომ იცი რა, საქართველოში არის რელიგიური თავისუფლება, მაგრამ არის მეორე მხარეც, არის დისკრიმინაცია. ესე რომ ვთქვათ, უხილავი მტერი, მართლაც უხილავი არ ჩანს არაფერს ამაკ, თუმცა არც არაფერი არ კეთდება იმ მხრივ, რომ განვითარდეს ეს რწმენა, აი გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ გადმოვცეთ, ვიღაცას გავესაუბროთ, მარტივად ავხსნათ, რომ ეს არის ჩვენი რელიგია, რომელშიც პოვთ თავისუფლებას, ჩვენც მერც ხადაგებთ, ესე რომ ვთქვათ, განსხვავება არის ერთი ხაზი. ერთი ხაზი, რა არის ეს ერთი ხაზი? უბრალოდ ეს არის ქრისტიანული, ეს არის მუსლიმი. ღმერთი ერთია. თავარია ადამიანს წამდეს, რომ ღმერთი არის ერთი და ერთ ღმერთს ვემსახურებით. ყველა რელიგიას აქვს თავისი წმინდა წიგნი, ხო? თუ კი გინდა იცოდე რა სასწავლის, რა არის ისლამი, უნდა წაიკითხო ყურანი. ისევე როგორც თუ კი გინდა ისწავლო რა არის და რას ქადაგებს ქრისტიანობა, უნდა წაიკითხო ბიბლია. მარტივია, თუმცა ჩვენთან იარლიკებით საუბრობენ, ანუ გაგონილი სახლში დარწმუნებული ვარ, თორე ბავშვს სახლში რაც ესმის, იმას ლაპარაკობს გარეთ. შემდეგ არ სჭირდება ამას ის, რომ ან განაახლოს, ან რაიმე არ უღრმავდება, იმიტომ რომ მინტერესოთ ხალხი ზიზღით ლაპარაკობს და რატო წაიკითხოს რაიმე. რაც შეეხება სახელმწიფოს, აი ელემენტარულს ვიტყვი, რომ ერთი საქართველოსთვის რა პრობლემა გახდა ერთი მეჩეთი ვერ გააკეთოს ხალხისთვის? რამოდენიმე წელია დგას ეს საკითხი, ხალხი ქუჩაში ლოცულობს, იცი რა, რომ არ ილოცონო და სახლში. ეს ვალდებულებაა, რომ ილოცოს ეს პარასკევის ლოცვა უნდა შესრულდეს გარეთ მეჩეთში. ხო, შეიძლება რომ სახელმწიფომ აი ამით გამოიჩინოს დამოკიდებულება რელიგიურ უმცირესობას, რამდენად პატივს სცემს. ნუ ვთვლი რომ ამ საკითხში ნამდვილად რომ არ გაგვიმართლა. მე ჩემ შვილებს ვასწავლი იმას, რომ იცი რა, მე ამ რელიგიაზე გავიზარდე, მე საღმესეულად შევისწავლე ყურანი, მეუბნება ამას, მე ამას ვასწავლი მანამ, სანამ შეიგნებს ბავშვი რა არის რელიგია.
იმის შემდეგ თვითონ რას გადაწყვეტს, მოიკვლევს ახალს, გააგრძელებს თავისას. თქმა უნდა, მე ვისურვებდი, რომ თავისი გაეგრძელებინა, მაგრამ მე იმას ვერაფერს ძალით ვერ მოვახვევ რელიგიასთან. მარტივად ვიტყვი, რომ ისლამი ჩემთვის არის სიტყვის და ის საკუთარი სურვილის თავისუფლება.